ილან შვიდობისა, წამოგვაგდეს მოკლედ. მე 10-ის ნახევარია და მივდივართ ახლა დასავლეთში, გრანტორი უნდა მოვაწყოთ, ნიკუშას მოსწავლები, რომელსაც აკადემიის პარკლებში ვასწავლეთ. ინტერიერის წმენდა და პოლირება, რასაკეთები უნდა დავათვალიერეთ, ნიკუშ ამბობს, რომ ძალიან კარგი შედეგები აქვს და ხოდა ახლა წავალთ, რაღაც საჩუქებს ავარჩევ დიტეილინგ შოპიდან და წავალთ მოვინახულებთ, ჩავხუტებით. კარგი, ამდენი ხანი ერთ თვე ნახევარი გავიდა უკვე ზოგმა რა სწავლა და ამთავრა, ზოგმა ცოტა ხნ წინ დაამთავრა და ნახოთ მოკლედ რასაკეთებენ. წავედ. ეხლა ნახოთ ნიკუშა რა საარჩევს, თორე ჩემ გარეშე თუ შევიდე, შეიძლება ყველაფერი ჩაალაგოს, ასე რომ არ გამოვა. და ამა რამე გვაკლედ გავახაროთ ჩვენი ბიჭები. ეს გადაიბარე და რა გიჟა. პირველი. სამ ლოკაციაზე მივდივართ მოკლედ. ორ ლოკაციაზე ქუთაისში, ერთგან ხაშურში. Da, unde se varchiot ekha sachukhrebi da ratkmaunda chveni saqvareli nasiolis kutkhe ar sheileba ro aragnishat da pirveli sachukhari chveni kutaiseli megobrebistvis iqos ertisali shushis nano keramika nasiolis glass shieldi shemdegi ertisalis nasiolis trimcoati plastmasevis nano keramika romelits sakmaot akhali khilia chvens bazarze da fikrobs an saiteroso produktia da gavakharebt ჩვენს სტუდენტებს კიდე შეგვიძლია ავიღოთ რაიმე კარგი საბურავის გასაშავებელი, რომელზეც დიდი მოთხოვნაა. სანამ ნიკუშ ახლა რაღაცებს არჩევს აქ 4 სხვადასხვა ადამიანისთვის და 5 ადამიანისთვის აქ საჩუქრებას არჩევ. ამო ჩვენ გარეთ გავიდეთ. აგე სად გდიხარ ბიჭო ამდენი ხანი? რატო აგვიანებ ყველგან? გამარჯობა. რატო აგვიანებ ყველგან? შეგიძლია მითხრა? მე? ხო. ძალიან გვიან მივეცა. მიდი აღიარე ხა და დაგანებებ თავს თელი დღე. დილის 6 საათზე მივეცახ შენ. სად იყავი? დიღობში ბიჭებთან ერთად იყავი სკალადურ სამაშველზე ძუა. 6 საათზე ბიჭებთან ერთად რატო იყავი? სკალადურ სამაშველზე. ცოლი ყავს? არა. აბა ბიჭებთან ერთად რატო იყავი 6 საათზე გამაგრებული? მაგაცები მყავს სამაგიეროზე. აა, მაგაცები ყავს. შენ ყავს მაგაცები. სად მიდი? მე 6 საათზე ბიჭებთან ერთად არ ვარღობ სახლში. სკალადურ სამაშველზე ძმო ჯანს აღწორებს იყავი. კაი. მოკლედ საკმაოდ მრავალფეროვანი პროდუქცია მე მგონი. შენ მოსწავლე რომ ის ინტერიერს დავასწავლე. დავახედოთ მომართლაც მოკლედ ვიჭებს სხვადასხვა პროდუქტებით. მაგალითად, ჩემ მოგო ჩაირვა და პუჩი ამაზეს თავისთვის ეს. ამაზე არ გეუნდება. ისარა. ხარიშო მოკლედ თუ გამყენება მე ძალიან მაგარი ხო იყო. ბიჯო ალექს. რა პოპულარული კაცი. მაგარი. ერთი გვიმას ხებროს და შენ რატო მოდიხარ? ბიჯო, უფასო იყოს და კი რეალი ვარ, გაიგია შენ? მოკლედ ეს ის კაცია მუქთა იყოს, კუბო იყოს. კუბოსაც იჩუქავს. არ დაგზაში უეჯველი იყოს რაღაც ყლეობას. არა ერთს. მოდი ფსონი დავდოთ. უთნა ხევარზე მეწდებ მე. ისე უთნა ხევარზე ნაკადი. ამ ყლეობას ეთქვის ალექსანდრას. ის გამომლობაში. ჩაქ წავედი და სუპრა გაიშლება როგორც ყველაფერი დაიხება კოჭინი და ელარჯის რა ღომი ელარჯი თუ იქნება და აღერს დავედეთ ახლა წამოდი მე ფუსი შული ვინც არ დაარიყოს მის ამა ხალხის კაროჩე მუსუფრას სუფრას ვუპაიჯი ხრა ოქორე გაზრის და მუსორთო მე ხუმაფი ხაჭაბურგო ჩანა და ფუსი გო მოკლედ ეს ავტობანი რო გაკეთეთ და ძალიან სასიამოვნოა, ძალიან კომფორტულად ვაზრობთ, მაგრამ გზავრობთ, მაგრამ ერთი მინუსი აქვს ის, რომ აი ამ გზაზე, რომელიც ყველასთვის ცნობილია, საკმაოდ ჩაკვდა სიტუაცია, აი დაახლოებით 9:00 საათია გავართ და არც ერთ მანქანას არ გაუვლია, მხოლოდ ვერტმფრენები დაფრინავენ წაში. კათამი ტემალში. კათამი ტემალშია ეგ.
ორი ეს არის ციცილი მაყალში. გეგე რაღაც ალეობა გასული კოპაც რო აკეთებთ, ხო იცი? მე რა კოპაც კეთებაც რო არის სამებო შეხედე. აი ესეც შეჭამ ვერსად ბიჭო, აი შე დაგვი. აი რომ მეგობრები გავსინჯო მაგას მე. გოჭი ჯობია გამოტერილი აჯიკით. გავსინჯი, გავსინჯი. გასინჯი, გასინჯი. აი მოკლედ მოვედით ახლა ჩვენს გიოს დეტეილინგში. კი. პოლირება და ნანო კერამიკა გარანტიით. შედი, შედი, შედი აქ. ოქსა შიგნით შედი რა, თუ იქნება ადგილი. საითა? აი ეგრე არის კუთხეში ეგრევე. სავალინაძელების მარცხნივ. ეს? ხო. აი, ой, welcome to the comfort. მიდი მიუყენე პირდაპირ. შეუვარდეთ. აი. მოკლედ, საკმაოდ კარგი ბოქსი აქვს ჩვენს გიორგის, ხო? საკმაოდ კარგად აქვს მოწყობილი დაწყებითი ეტაპის პირობაზე. გეტყვით, რომ გიორგი სულ რაღაც 2 თვის წინ, 2.5 თვის წინ დაიწყო. მოღვაწეობა და როგორც მუშაობის მხრივ, ასევე ხარისხის მხრივ ძალიან კარგად უჭირავს თავი და წარმატებებს და წარმატებებს უსურვებთ. მოკლედ ჩამოვედით გიორგისთან, როგორც უკვე გითხარით, ქუთაისში, გიოს დეტეილინგში. თუ გაინტერესებთ, გიოს დეტეილინგი მდებარეობს ქუთაისში, რესტორან ამირანთან, ძალიან ახლოს. მოკლედ რო იყითხოთ, ყველა მოგასწავლით ამ ჯიგარკაცს. და რავი, როგორც გითხარით, დაახლოებით 2 თვის წინ, 2.5 თვის წინ, მოკლედ ახალი წლიდან დაიწყო მოღვაწეობა და რავი, თქვენც ხედავთ, როგორი კარგი მოწყობილი გარემო აქვს ქუთაისისთვის, ძალიან უცხოა. და რავი, ორიოდო სიტყვა თვითონაც გითხრას, ახლა როგორია მუშაობა, როგორ მიდის საწყისი ეტაპები და აბა რას გეტყვი გიორგი? გეტყვით, რომ პირველ რიგში მადლობა ყველას ასეთი გამოცდილებისთვის და ცოდნის გადმოცემისთვის. მეორე რიგში იმას ვიტყვი, რომ ძალიან კარგი მუშაობა არის იქიდან გამომდინარე, რომ ქუთაისისკენ ხარისხი ნაკლებად არის. კიდევ ცოდნაც ძალიან ნაკლებად არის აკეთხარეს და რა ვიცი, აბა ყველაფერს ეს ორი სიტუაცია ჭრის ბოლომდე. ძალიან, ძალიან კარგი. აგერ ცოტა საჩუქრები ჩამოგიტანეთ, მოკრძალებული, მაგრამ რაღაცეებში გამოგადგება და აბა შენიცი მოკლედ არ დაგვაღალატა და შენი იმედი გვაქვს. მოკლედ, კი, კი, რაღაცეების ის უნდა ცოტა დახვეწა. მაგრამ საწყის ეტაპზე მოკლედ ვიყავით ჩვენ პირველ ლოკაციაზე, გიოს დეტეილინგში, გიორგისთან. დაახლოებით 2 თვე არაც დაიწყო გიორგიმ აქტიურად სერვისი. და საწყის ეტაპზე ჩემი აზრით ძალიან კარგად აქვს მოწყობილი თუნდაც სერვისი, სამუშაო გარემო. საკმაოდ კარგი მუშაობაც აქვს და ეს იქიდან გამომდინარე, რომ მაღალი ხარისხი უჭირავს. და რავი, ძალიან მომწონს ლაშა შენას ის გიორგიზე აბა ორი სიტყვა. სტარტი, სტარტი კარგია მოკლედ. ჩემი გარაჟიც არ იყო მაგაზი დიდი, როცა პირველი გარაჟი ვიყიდე მოკლედ პროცობიზის მესამბლადოზე. ასე რომ თუ მოინდომებს, დაჟე ჩემზე ვერად კარგი სტარტიც აქვს. თუ მოინდომებს, მეახწევს ბევრს, იმიტომ რომ ქუთაისში არ არის ხა თითად განვითარებული კულტურა ასე ავტოს მოვლის, მაგრამ უყვართ მანქანები და გიშდებიან ეს ბავშვებიდან ის ქუთაისში რეგისტრება მანქანებზე. მაგრამ მოვლა უკვე ახალ საფეხურზე გადავა ეს პოლირება და ნანო კერამიკა და მათ შორის დამცავი ფირის დაკრასაც დაიწყებენ დარწმუნებულია, როცა სერვისის ხარისხი და კულტურა აიწევს. ასე რომ წარმატებები გიორგი, ჩვენ შენ გვერდით ვართ მთელი ცხოვრება. მოკლედ მოვედით ჩვენს მეორე ლოკაციაზე, უკვე ლექსოსთან და გიორგისთან. ცოტა საჩუქრებით მოუტანეთ და წამოთ ახლა და ერთად დავათვალიეროთ როგორი გარემო პირობები აქვს ბიჭებს. საკმაოდ საინტერესო ლოკაცია. სალამი, სალამი, სალამი. როგორ ახართ ბიჭებო? სალამი, სალამი. მოდი აგერ ეს პატარა საჩუქრების ბოქსი გამოგვართვით. რაღაცეები ჩამოგიტანეთ, გამოგადგებათ. საკმაოდ კარგი სივრცე და ტერიტორია ახაც ჩემო ბატონებო. ძალიან კარგი. ხო. კაი ფართი არის ახ საკმაოდ, რა ვიცი, ჩვენიურად. დაჟე. აჭირვებაში ორ მანქანას კიდე აყენებ გვერდიგვერდ და მოდი გიორგი ბარემ გაჩვენე და შენ რიცოდი ახლა რები არ ეს არის
plasmasa saprielevi, ak podaši moetoneva zetesari, shaina, nu, matovi efe. Bodiši, prielevi. Agere mate, ma iso prabancos, ra, kakon lubas, kakon de sakas, uburumus. Spidoaxi, keramika, svincar da agetes, amit, olivas, horčevit, tiloti, da, amit, da, zeta peri, ukoje garec, da, za debuze, da, načet, gadec, medit. Tota, han, keramika, sa vrst, mislim, smo, da, Tavoxas, nu e interioristis microfilele, nacrevi emisiile, cu ea ciocte vizi macșani s-o colda și cedure. Aici s-a meuli. Microfibre, vina, polivos gamuina, vina interioși mult pe urmă, frate. Este s-a meuli, vechi interioși. Brași. Uheșe, da, pe sus, ginda nohi gagete, ginda nacer sau un gagete, am zis, am dat vizia. Da, ideea e sunis, cam probuză cu itare, iar te situa, ca era la țară. Oh, sunis, cam probuză de bine, zan, magar, dar la țară. Țin a țel, sunt multe, bine, se zarcea mă, până ce înșeu, bă, ce am dat, ce am dat, zan, bine. Si sub travi, sa isa, sa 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 Nu-i de aparat, dar mi-am arătat, mă dau să vă luăm spre ieși, mă vedem, da? Georgistan da Alexistan, romlebis Kutaishi aketeben sul detailing service, polirebas da interieris detailings. Gergerobit vicebis atskis etapze arian, headout kideu ats box ro gergide dasrulebuli ar aris samushaoebi, magram tavaria ro tamakmaqopilebeli khariskhi aqt, tamakmaqopilebeli ki ara da zalyan magari khariskhi aqt. Da ravi vicebs armatebs usuroeb, su chota darcha akaurobas dasasruleblat da დასრულებულ შედეგსაც აუცილებლად გაჩვენებთ ან დაურთავთ ამ ვიდეოს. ბიჭებს წარმატებები, ჩვენ კიდე წავიდეთ შემდეგ ლოკაციაზე უკვე ხაშურში. Ამ საქმეში თვალი ჭამს და თვალი სვამს ახლა რა, რაც უფრო გაბიწკინებული მომდი, თუმეტეს ქუთაისში რაც ყველაფერი პრიალებს, ლაპლაპებს და მოგიწკინებული გაკ. Mit upro, mali mi-axte, armate, pasaserom, picior sa harcevi mi-vecit, rad boxit vizualul, nu mai rău, basan da, ca și revit, hola pe riam, nastavlic carga ta, teha, ubrat vizualul, care se hebian, da, la gebe, nise rog, ce nu ce, hola pe riam, da, mi-e cere tra, tank, arc, șede, gebs mi-axte, nise da, ce haierte, da, mi-e cere, da, ca boli, ho, meore, suca, ramodeni, me panjera, ca nagata, și le-am dat, ce nu, da, mi-e cere, ce nu, da, mi-e cere, ce nu, da, mi-e cere, მოკლედ ჩამოვედით ხაშურში, ეხა წუთიწუთზე მივალთ ალბათ, სადღაც აქვე უნდა იყოს. აი მგონი ეს არის, ო. ერთი შეხედვით ძალიან კარგად გამოიყურება გარე ნაწილი. Ამოვედით ხაშურშიც. Რაღაც კადრებს სერვისისას ნახავდით, მაგრამ ახლა კიდე ამოკვევით გაჩვენებთ რა ხდება Detailing & Moore-ის სტუდიაში. Ну, აქეთ გვაქვს, როგორც უკვე ნახეთ, პოლირებისთვის განკუთვნილი სივრცე. მინდა ხაზე გავუსვა იმას, რომ ძალიან კარგად არის სივრცე ათვისებული და სიში და სარემონტო სამუშაოები იქნება ეს მოწყობის სამუშაოები საკმაოდ მაღალ დონეზეა შესრულებული და პროფესიონალურად არის. Ну, აქეთ მხარეს გვაქვს უკვე ინტერიერის დიტეილინგის ბოქსი, შეიძლება ასე ვთქვათ. ყველა ის საჭირო ინვენტარი გვაქვს ადგილზე, რაც პროფესიონალურ ინტერიერის დიტეილინგს და ქიმწმენდას სჭირდება. გვაქვს
Sueli Twendis aparate gwaqs. Twersas ruti gwaqs, urtlis aparate, moklet qvela piroba ari shekmnili imisvis, ra magali khariskhi daijiron bichebma da ჩვენ ეჭვიც არ გვეპარება იმაში, რომ ისინი ამ ყველა მიმედებს გაგვიმართლებენ და ძალიან ძალიან მაგარ ხარისხს ადებენ. ახლობით სულ ერთი კვირაა, რაც დაიწყეს მუშაობა, რაც გახსნეს ეს გარაჟი და მაგიტომაც არის ცოტა სიცარიელე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, როგორც წესი ხალხი გაიგებს ამ ადგილის შესახებ, გადაივსება აქ აურობა მანქანებით. მოკლედ, მოვედით გრიგოლთან. გრიგოლი არის ჩვენი პოლირებისა და ნანოკერამიკის სპეციალისტი, აწ უკვე სერტიფიცირებული სპეციალისტი. Da, რავი, პირველ რიგში მადლობას ვეთქვი მას და აკაურობის ფლობელს, ასე ვთქვათ, რომ ასეთი კარგი ნამუშევარი გააკეთეს. ნამდვილად აიღეს ისეთი ჩვენი ცუდი გამოცდილება, რაღაც ნიუანსები გაითვალისწინეს, ის შეცდომები გაითვალისწინეს, რაც თუნდაც ჩვენ და თუნდაც სხვა ბიჭებმა დაუშვეს და ამ გარაში, რასაც ხედავ, ეგ ყველაფერი გამოსწორებულია. Ერთი ორიოდე სიტყვა რო გითხრა, ეხა როგორ ჩაიარა შენმა სწავლის პროცესმა, როგორ მაყოფილი ხარ და თუ მოგწონს აკაურობა და რავი ასაპირებო? რავი, სწავლის პროცესს რაც შეეხება, კარგა ჩაიარა, მოწონდა ყველაფერი, ეს საქმე ძალიან მომწონდა და რავი, გავყევით და ნენელა ზოგი ჩვენ თონ მოიფიქრეთ, ზოგი რა და მოგვივიდა ესეთი გარაჟი რა. რავი, მაყოფილები ვარ ჩვენც და ჩვენი ჩვენ თვითონ რა არის, როგორც მოგწონდა და როგორც გვინდოდა და ზუსტად ეგეთი გამოვიდა რა, როგორც ფიქრობდით მოკლედ. ეგეთი გარაჟია. მუშაობა მიდის. აც უკვე ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული და ჩვენ მეტი რა დაგშენია, წარმატებებს გისურვებთ თქვენ მომავალ საქმიანობაში და რავი, შემდეგ ჩამოსვლაზე სულ სავსეა იყოს მანქანები რაზე, რაღაც თქვით. მადლობა, მადლობა. ისე არ ჩამოვალთ ისე, რომ აკაურობაში ესე ერთი მანქანა იყო. არა, ძალიან კაი გარაჟი იყო, აღფრთოვანებული დავრჩი. მიწმედეს ხაშურის კვალობაზე კი არა, თბილისის კვალობაზე ძალიან კაი გარაჟი იყო. უფრო გათი დღის გახსნილები არიან, ამდენი მანქანა ზოგი ნამუშევარი ჰქონდათ. გუთხარი კიდე ვარ, საერთოდ მომავალ წელს დაახლოებით ამ დროს რო გამოვივლით, არა მარტო გარაჟი, ფრიანდ ეზოც სავსე იქნება, დარწმუნებული ვარ. როგორც არ უყარს ხოლმე რო საქმეს ესე წინასწარ დალოცავ, ასე რომ ვთქვა, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ისე ბონდობებული არის თვითონ პროსის ისე დაავდინასაც სწავლა თავისი თანამშრომლების, რომ ზუსტად ვიცი რომ შედეგს მიიღებ, რაც გამოცდილება ქონდა არ დამიზარებია, ყველაფერი გადმოვალაგე, დაულაგე და იმედი მაქვს რომ გაითვალისწინებს. თუ ჩამე ჩემზე ჯგან რო დაამატებს კიდე თვათ უკეთეს მე მეც გამაგებინოს და მეც დავამატებ. არა, ჩემს საქმეა ესეთი ტური, ქუთაისამდე ტური ალბათ დავასრულებ დღეს. აა, ბევრი დაგვჭირა, რა თქმა უნდა, მოსანახულებელი. ეს იქნება ზუგდიდი, ბათუმი, კიდევ აღმოსავლეთში კიდე ესა დედოფლის წყარო, მეგობრებო, თუ შესაძლოა ლამის ყველა ფედერალ მოსწავლე ყავდა და მოკლედ ნახოთ ახლა ეს ვიდეო როგორი გამოგვია. ვიდეოს ერთად ჩვენ რჩევას რამდენად გაითვალისწინებენ და შეიძლება ერთი თვენახევრის თავზე უ აღმოსავლეთში წავიდით. მოკლედ ნახოთ რა შეიძლება იქნება. თუ თქვა დავდივარ და ვერც ხალხს ადგილზე ვერაფერი დამატებით, ვერ შევასწავლეთ და გამოცდილება ვერ გაუზიარეთ და თქვენს ვიდეოს არ უყურეთ, თქვენც მერე ფეხებს დავიკიდეთ, ასე რომ თქვენ ალაიქებთ, აღხსიწებთ, სარიზღილაკს ააქტივებთ. ჩვენ კიდე ესე დაგრეჭილებით დავდივართ ქალაქ და თანხმდებით ყველა იმ სარესტორნო შემოთავაზებაზე, რომელიც ჩვენი მოსწავლეები გულხაც გამოდიან მოკლედ ჩვენ დანახვისას. ჩვენ სუქდებით, თქვენ არ ვიცი, ჩვენ ვიდეოვით ალბათ ერთ-ერთი კარგად აკეთებთ. Thank you.